27 სექტემბერი არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე საქართველოს ახლეს ისტორიაში. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ჩვენს გმირებს, რომლებმაც თავი შესწირეს ქვეყანას, თავი შესწირეს სამშობლოს და თავი შესწირეს ერთიანი საქართველოს იდეას. ამ გმირებს ჰქონდათ ოცნება, ეს ხო ოცნება ერთიან საქართველოზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ოცნება აუცილებლად ახდება. ბატონო ირაკლი, თქვენ ორი დღის წინ იმყოფებოდით ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა ოკუპაციასთან დაკავშირებით და სოხუმის კადრები უკრაინას რომ გამოეყენებინა საარჩევნო მიზნებისთვის. ეს თქვენთვის იქნებოდა თუ არა აღქმული მეგობრული ჟესტი ან მორალური საქციელი? მე მახსოვს, უკრაინელები აქტიურად იყენებდნენ ამ კადრებს სხვადასხვა მიზნებისთვის, მათ შორის იუმორისტული მიზნებისთვის, მაგრამ ეს სხვა საკითხია. დღეს ჩვენ საზოგადოებას ვახსენებთ იმას, თუ რა შედეგები მოყვება ომს ზოგადად და რა ავიცილეთ თავიდან ჩვენი ქვეყნისთვის 2022 წელს, 2023 წელს და რა უნდა ავიცილოთ, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თავიდან ამ საპარლამენტო არჩევნების საფუძველზე და ამ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ბატონო, საბჭოთა კავშირი იყენებდა. რა საბჭოთა კავშირი? რა შუაშია? როდესაც საუბარია. როდესაც საუბარია. ამ განცხადებაზე კომენტარს. ამ განცხადებას მიუღებელი არის ის, რაც ხდება უკრაინაში. რაც ხდება ამ განცხადებას, ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ. რაც ხდება უმისა და მშვიდობის შედარებას, ეს არის პრინციპული იმისათვის, რომ საზოგადოება გააკეთოს ორი არჩევანი, იმიტომ რომ რაც არის გამოსახული ამ სურათებში არის ის, რაც თავიდან ავირიდეთ, ძალიან დიდი ბრძოლის ფასად სხვათაშორის 2022-23 წლებში ჩვენ ქვეყანას ელოდებოდა იგივე ბედის გაზიარება, ჩვენ როს ორი ნაბიჯები არ გადაგვედგა და იგივეს აპირებენ ვიღაც ვიღაცეები ამ საპარლამენტო არჩევნების შემდეგაც. თუ ღმერთმა არქნას, და საზოგადოებამ მიიღო არასწორი გადაწყვეტილება. თუნდაც მარიუპოლის თეატრში, სადაც 600 ადამიანი დაიღუპა, კიდევ ერთხელ გამიმეორებ, საზოგადოებამ კარგად უნდა გაიაზროს, რა არის ომის ფასი. მაგრამ ძალიან ხშირად, მათ შორის თქვენი ტელევიზიები, თქვენი პოლიტიკური პარტიები, თქვენი ინჯუები იმას, რაც ხდება უკრაინაში, წარმოაჩენენ რომანტიულად. ეს არის კატეგორიულად მიუღებელი და ამასაც აკეთებთ. იმისათვის, რომ საქართველო და ქართველი ხალხი შეაგუოთ ომის იდეას. მაგრამ საქართველოში ომს და საქართველოში უკრაინული სცენარის განხორციელებას ვერ ღირსებით, ვერც თქვენი მედია საშუალებები, ვერც თქვენი პარტიები და ვერც თქვენი ინჟინერები. ეს არავის ბატონო ირაკლი, მაგრამ სწორია მორალურად აღნიშნული. აბსოლუტურად. საზოგადოებას უნდა შევახსენოთ, რა არის ომის შედეგები და რა არის ომის ფასი. იმისათვის რომ არ იმუშაოს თქვენმა პროპაგანდამ, თქვენი პროპაგანდის ერთ-ერთი ხაზი არის ის, რომ საზოგადოებისთვის ომი უნდა წარმოაჩინოთ რომანტიულ მოვლენად. რაც ხდება უკრაინაში, თქვენი მედია საშუალებები, თქვენი პარტიები და თქვენი ინჯოები ომს წარმოაჩენთ რომანტიულ მოვლენად. იმისათვის ეს რომ არ მოხდეს, იმისათვის რომ საზოგადოება არ შეიყვანოთ ჩესტომაში, მნიშვნელოვანია ყველას ქართულ ხალხს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რა არის ომის შედეგები და რა არის ომის ფასი. საზოგადოების შეშინების მცდელობა რომელი მოქალაქეების ძირითადი ნაწილი უნდობლობას უცხადებს თქვენ ტელევიზიებს, თქვენ პარტიებს და თქვენს ენჯოებს. მადლობა. ომი და სოხუმის დაცემ თუმცა გაეროში ორი დღის წინ, როდესაც იმყოფებოდით რუსულ ოკუპაციაზე, არაფერი გიქფა. როგორ გეკადრებათ? საუბარი იყო იქ ოკუპაციაზე, საუბარი იყო აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონზე. ყველა თემაზე ქონდა ჩვენ საუბარი ყურადღებით თუ ოსმენდით. ოკუპირებული აქვს რუსეთს ფედერაციას, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის. ეს ვერ ვაღიარებინეთ ევროკავშირს, სხვათა შორის, იმიტომ რომ დღემდე ერთ წამს
ავტორიტარული სახელმწიფოს ლიდერი. მათ შორის სახელმწიფოებს ხო არ ჩამოთვლილი კონფლიქტში. ეს არის არგუმენტი, რის გამოც თქვენ ისაუბრებთ. იქ მიწეული იყო 150-ზე მეტი სახელმწიფოს ლიდერი, საიდანაც დაახლოებით 9 არის ავტორიტარული, მათ შორის გაფორმებულად ავტორიტარული, კონსტიტუციურად არის ავტორიტარული. არც ერთს არ დავასახელებ, რა თქმა უნდა. ამიტომ თქვენც უნდა ყოფილიყავით, ეს არის თქვენი არგუმენტი, რატომ უნდა ყოფილიყავით. ეს ყარამეს გეუბნები, ავტორიტარულ ქვეყნებს იწვევენ. და შენ გიუქმებენ მეწვას ამაზე გამოიტანოს საზოგადოებამ დასკვნები ვერ მიხდით ისიც კი ხო ავტორიტარულ ბიჭო ვერ ხვდებით რას გეუბნებით რამდენიმე ათეული ავტორიტარული სახელმწიფოს ბიჭო ერთ სამ ათეული ავტორიტარული სახელმწიფოს შენ თუ ვერ ხვდები საზოგადოება გაიგებს საზოგადოებას ვესაუბრები არიან იქ საზოგადოებას ვესაუბრები რამდენიმე ათეული ავტორიტარული სახელმწიფოს ლიდერს რო იწევ და უმასპინძლდები და საქართველოს უქმებ იწევას, აქედან ხო საზოგადოება გამოიტანს დასკვნებს, რა თქმა უნდა გამოიტანს. მას შემდეგ რაც გაუქმდა ბაიდენის ვახშამი, ერთად წავედით მათ შორის, ბატონ დავით ალკალიანთან ერთად და ვივახშმეთ ქართულად, დიდი მადლობა. ბატონ ამინდი, გამოცემაზე რომ საქართველოს საქართველოს არჩევნებში, აშშ-ის ჩარევაში დანაშაულება თუ შესაძლებელი. მიზანი აქვს აი ამ პარტნიორობას ატარებს საქართველოში როცა 20 წელიწადის გაზე ასე ზეწოლას ახდენს ну ვერ გეტყვით ხა ასეთ ჩარევები ადრეს ყოფილა უბრალოდ ეს ჩარევა ქართულ არჩევნებში gare ჩარევა არის დღეს განსაკუთრებულად ინტენსიური რაც სამწუხაროა მაგრამ ვერც ადრე ვერ ახერხებდა ვერავინ საქართველოსში ხალხის ნების ასე ვთქვათ სხვანაირად ფორმირებას ვიდრე ეს კონდა ხალხს ჩამოყალიბებული აქედან გამომდინარე ამ gare ჩარევებს ვერც ახლა ვერ ექნება ვერ ეთერები რუსეთიდან მიწება ემიგრანტებს თუ არის დაფიქსირებული რომ რუსეთი რუსეთს არ აქვს ასეთი რესურსები და გავლენა საქართველოში ოპოზიციებს რაც შეეხება ყველამ დაინახა რომ არავითარი განახლების რესურსი ოპოზიციას არ აქვს ისევე ეს ძველი დრომოჭმული სახეები მათ შორის დანაშაულში გასვლილი
ადამიანები, სისხლში გასვლილი ადამიანები, ეს არის ოპოზიციის სიები. თქვენი ლიდერები, მათ შორის სააკაშვილი, გვარამია და სხვები, ხო? ანუ დრომოჭმული სისხლიან სპეცსაქმეებში გასვლილი ადამიანები. არა, სწორი ნათქვამია. ამერიკაზე ისევ დაგისვამთ კიდე. სანქციებზე კითხეთ მე თქვენ. ეს ბაიდენის ადმინისტრაციაზე თქვენი პოზიცია გასაგებია. ხუბს ვერ შეგაწირეთ მიკროფონები ხოლმე. ეს ამერიკელებს გულის ხო? არ არის ეს, ნახეთ, ჩვენ გვაქვს კომუნიკაციის საშუალება, თბილისში გამართა შეხვედრა, მათ შორის ელჩთან რამდენიმე დღის წინ ქონდა შეხვედრა. კომუნიკაციის პრობლემები ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ ძალიან კაფიოთ გაუზიარეთ გზავნილი ამერიკულ მხარეს და ეს გზავნილი მათ შორის საჯაროდაც გახდა ცნობილი, ხო? ჩვენ თქვით, რომ ასე არ უნდა გაგრძელდეს ურთიერთობები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს არსებული სტატუსკოს გადახედვა. ეს არის ჩვენი კარგი პოზიცია. ყველაფერი ამერიკულ ხარეს არის დამოკიდებული. ქართული ხარეს არ არის დამოკიდებული. ყველაფერი არის დამოკიდებული ამერიკულ ხარეს. დასაცავად გამოვიდეს, მოუწოდებს ხალხს სტატუსი. ვინ მოუწოდებს? ანუ ქართველი მებრძოლი უკრაინაში, ნადიმ ხმალაძე გამოვიდეს სტატუსი. რაზე მიუთითებს ამდენს იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება უთხმები დაუწრელა და დაიწესო? ციფრებსო მაქს მოუწოდებს ხალხს გამოვიდეს, ასე ვთქვა, უთხმების დასაცავად. აი ამას როგორ მიმდასე მიუჩიტა ეს განცხადება. ამას არ მინდა კომენტარის გაკეთება, მაგრამ კიდე ერთხელ ყოველას მინდა შევახსენო, რომ ნაცხოვრებში საუბრობენ აქტიურად პროვოკაციებს, მათ უნდა პროვოკაციების მოწყობა, ამასთან დაკავშირებით ბრიფინგიც ჩავატარე. მე საზოგადოებას მოუწოდებ, რომ იყვნენ ძალიან ფხიზლად, ძალიან ფრთხილად და რა თქმა უნდა, არავინ არ უნდა დაუშვას ასეთ პროვოკაციების მოწყობა. სახელმწიფო ყოველ შემთხვევაში მიიღებს ყველა ზომას იმისათვის, რომ ნაცხოვრებას, კოლექტიურ ნაცხოვრებას ჩვენ პროვოკაციების მოწყობა საშუალება. ასოციაცია ემიგრანტი იყო და რეგისტრირებული, თუმცა მოგვიანებით ეს ციფრი განახლდა და ემიგრანტები მათ შორის აცხადებენ იმას, რომ ეს არის ქართული ოცნების ერთ-ერთი ხრიკი იმისათვის, რომ გააკალბოს. განახლდა, რანაირად უნდა განახლდეს? რეგისტრაციას რო გაივლის ადამიანის არჩევნო რეგისტრაციას, ისი რეგისტრაცია ვერ გაუქმდება თუ საფრთხეების წესებში, რას გვეგანახება. თუმცა განახევა გამოიკაცებს ბანაიობა იდება რა დაგაში. მიგრანტები ამბობენ, მაგრამ უგნები მაინც არ არის გახსნილი. გარდა ამისა, საგარეოდან 128000 საკონსულო აღიცხვაზე მყოფი პირი წერია საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე ალბათ და ცესკო ამბობს, რომ 65000 აგრიცხვაზე დადგა საკონსულო აგრიცხვაზე. რატომ არის ეს აცდენა? რატომ არ არავითარი აცდენა არ არის? რეგისტრაცია ხორციელდება კანონის სრული დაცვით. ყველა კითხვა შეგიძლიათ მიმართოთ ცესკოს და ცესკო გაგცემთ ყველა კითხვაზე პასუხს. გამორიცხულია ადამიანი დარეგისტრირდეს საარჩევნოდ, მას ეკუთვნოდეს საარჩევნო რეგისტრაცია და ვინმემ გაუქმოს ეს რეგისტრაცია. დანარჩენი ყველაფერი არის არიანის სპეკულაცია. გაჩხობა უმბას. უბნის გახსნის პრინციპიც არის შადებული კანონში. რამდენ ამორჩეულზე იხსნება ერთი უბანი, ეს არის გაწერილი. თუ გადააჭარბებს, თუ მინიმუმზეა საუბარი და მაქსიმუმიც არის განსასყული. თუ გადააჭარბებს მაქსიმუმს, ამ შემთხვევაში იხსნება დამატებითი უბანი, ყველაფერი არის კანონში გაწერილი. ყველაფერი გაწერილია კანონით, უკვე 30 წელია და ეს კანონი არასდროს არ გამხდარა განხილვის საგანი. კანონით არის ყველაფერი გაწერილი. ცესკო მიყვება კანონს, შესაბამისად სპეკულაციებისთვის არავითარი საფუძველი არ არის. არის პასუხი საპარლამენტო კონსტიტუციამ გამოყენა. ერთი ნაწილი ვიცნობ, არასამთავრობო ორგანიზაციებს ეხება, მეორე ნაწილი არის იმ შემთხვევაში, თუ ქართულმა ოცნებამ გამოიმარჯვა არჩევნებში და ეს შედეგები იქნა აღიარებული, ხალხი მაინც გამოვა ქუჩაში და ყველაფერი შემდეგ იქნება დამოკიდებული სამართალდამცა ყველაზე ორგანოს. აი ამ ნაწილზე რა შეგიძლიათ თქვა ეს გზავნილები რას ნიშნავს? ვიღაცები ოცნებობენ საქართველოში რევოლუციაზე, ქვეყნის არევაზე, მეორე ფრონტზე, მაგრამ არავის ასეთი გეგმების რეალიზების საშუალებას არ მიცემს პირველ რიგში ქართული ხალხი, ქართული სახელმწიფო, საქართველოს ხელისუფლება. ვინც ასეთი ტექსტები ჩაწერა მაგენის ინსტიტუტის დასკვნაში. საკუთარი ბანერი. ეს არ არის იგივე. ეს არის სპეკულაცია. ეს არის სპეკულაცია, ეს არ არის იგივე. ეს არის სპეკულაცია. შედარება რა შედეგები მოყვება ომს და რა შედეგები აქვს მშვიდობას,
ამის შედარება ქართული ხალხისთვის არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი. ქართულ ხალხს უნდა შევახსენოთ, უნდა შევახსენოთ რა არის ომის ფასი და არის შედობის ფასი. აი შეხება დაპირებებს. რამდენიმე დღეში ვერ ვაშინებთ, ეს არის რეალობა. რითაც გვემუქრებოდნენ 2022 წელს, რითაც გვემუქრებიან დღესაც, რითაც გვემუქრებიან დღესაც. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ საქართველოს მეორე ფრონტი თავიდან ავაცოთ. ვინც არის გაღიზიანებული იმის გამო, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადადგა საქართველოს სახელმწიფოს. თქვენ არ გახსოვთ უკრაინის ხელისუფლებას როცა ახსენებთ, თქვენ ხო გახსენდებათ უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნების, მათ შორის უშურების საბჭოს დივნის უმაღლეს თანამდებობის პირია და მეთანხმებით პრეზიდენტის მთავარი მრჩევლის განცხადებები, მოწოდებები მეორე ფრონტთან დაკავშირებით. და დღეს რო ახდენთ უკრაინული ხელისუფლების ციტირებას, კი, პოდოლიაკმა და დანილოვმა პირდაპირ მოგვიწოდეს მეორე ფრონტისკენ. პოდოლიაკმა და დანილოვმა. ანუ უკრაინის ხელისუფლება სიტყვასიტყვით მოგვიწოდეს ციტირება, როგორ უნდა გავიხსენოთ. სიტყვასიტყვით მოგვიწოდეს პირდაპირ ახლა რო იღუპებიან უკრაინელი ქალები და ბავშვები, უნდა შეგვეხიდონ ამაში მოლდოველები და ქართველები. ეს იყო დანილოვის მოწოდება. ბატონო ირაკლი, უკრაინის ხელისუფლება ახდენს დღემდე ზეწოლას. ბატონო, უკრაინის ხელისუფლება ახდენს ზეწოლას, რომ არიან. არა, უკრაინის ხელისუფლება პირდაპირ მოგვიწოდებდა. უკრაინის ხელისუფლება პირდაპირ მოგვიწოდებდა ამისკენ. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, ამაზე ჩვენ კონკრეტიკას შეგნებულად არ შევდივართ. ყველას უბრალოდ მოუწოდებთ, რომ ყველას უბრალოდ აშუა შეგაცო საქართველოს. რუსეთი რატო არ შემოვიდა საქართველოში? გაქვთ ამაზე პასუხი? 2022 წელს საქართველოს რატო არ შემოვიდა? ბატონო ირაკლი, მაკეინის საქართველოს რატო არ შემოვიდა? საქართველოს გეკითხებ. ბატონო ირაკლი, 21 წელს არამეს გეკითხებ. 2022 წელს რუსეთი რატო არ შემოვიდა საქართველოში? ბატონო ირაკლი, მაკეინის არა, რატო არ შემოვიდა? ახსნა გაქვთ? ჩვენ გადავარჩენთ, დიახ, ჩვენ გადავარჩინეთ საქართველო. ჩვენ რო გავყოლოდით იმ მოთხოვნებს, რასაც გვიყენებდნენ, არა მარტო უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნები, რუსეთი იქნებოდა საქართველოში შემოსული 2022 წელს. ბატონო ირაკლი, მაკეინის განცხადებასთან დაკავშირებით რომ დავასრულოთ, ბატონო ირაკლი. 2022 წელს რატო არ 2022 წელს რატო არ შემოვიდა? 2022 წელს რატომ არ შემოვიდა რუსეთიო? მაგაზე პასუხია, რა თქმა უნდა. ბატონო ირაკლი, მაკეინის განცხადებაში ვისი ინტერესი შეიძლება იკვეთებოდეს და არის თუ არა ის მუქარი შემსრულებელი? მაკეინის განცხადებაში კიდევ ერთხელ გავიმეორე, თუ ვინმე ოცნებობს საქართველოში რევოლუციაზე, არეულობასა და მეორე ფრონტზე, რასთან დაკავშირებითაც პირდაპირ მინიშნეებია მაკეინის ინსტიტუტის ანგარიში, ეს ოცნებები არავითარ შემთხვევაში არ ახდება. ბატონო, ბატონო, კიდევ ერთხელ დაგავ. კიდევ ერთხელ დაგისაუბრეთ. თქვენი ბანერები თუ ემჩერებთ, ანუ თქვენ თუ ხელისუფლებაში არ იქნებით ქართული ოცნება, საქართველოსში იქნება მეორე ფრონტი. ამას გარანტირებულად გეუბნებით. ერთადერთი მიზანი, რატომაც ვიღაცებს უნდათ საქართველოს ხელისუფლებაში დააბრუნონ კოლექტიური ნაცმოძრაობა, არის ის, რომ აქ უნდათ მეორე ფრონტის გახსნა. თელიას კამპანია ეძღვნება სწორედ ამას. და მე გარანტიას გაძლევთ, კოლექტიური ნაცმოძრაობა რომ მოვიდეს ხელისუფლებაში, თეორიულად რო დაუშვათ, ერთ კვირაში პიარულადაც კი არ შეფუთავენ ამას. ერთ კვირაში გახსნიან მეორე ფრონტს ამ ქვეყანაში. ბატონო, სამწუხაროდ ამ სცენარს ხელოვნურად ვერ გავითამაშებ, თუ საბედნიეროდ უპროსწორად. 2008 წელს დაუწყია საკუთარ ტერიტორიაზე. ერთი წამთ, არა. ერთი რას ქვია? რასქვია საკუთარ ტერიტორიაზე ვერ დაიწყებს? საკუთარ ტერიტორიაზე ინდროინდელმა ხელისუფლებამ დაიწყო ომი. ამის პრინციპი საკუთარ ტერიტორიაზე ომს ვერ დაიწყებ, ეგრა მესიჯი. ანუ დაიწყო. ანუ თქვენ ახობთ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დაიწყო 2008 წელს ომი და რუსეთი არ იყო. 2008 წელს ომი დაიწყო სააკაშვილის რეჟიმმა, რაც მოგვიანებით აღიარა ევროსაბჭოს რეზოლუციის ხელმოწერით. სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო. სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო და მერე ხელი მოაწერა სააკაშვილის რეჟიმმა დასკვნას, ევროსაბჭოს რეზოლუციას, სადაც წერია, რომ სააკაშვილის რეჟიმის თავდასხმას უპასუხა საპასუხო იერიშით
რუსეთის ფედერაციამ. ამასე ხელი აქვს მოწერილი. ამასე ხელი აქვს მოწერილი ჩვენს პოლიტიკურ პარტიას. ამასე ხელი აქვს მოწერილი, ამასე ხელი აქვს მოწერილი ჩვენს პოლიტიკურ პარტიას ნაცმოძრაობას. ომში დამნაშავე როგორ არ არის? ომში დამნაშავე როგორ არ არის? ოკუპაცია განახორციელა ჩვენი ტერიტორიების, მაგრამ ომი დაიწყო სააკაშვილის რეჟიმმა, რასაც მოგვიანებით ხელი მოაწერა, როდესაც შეუერთდა ევროსაბჭოს რეზოლუცია, სადაც პირდაპირ წერია, რომ ომი დაიწყო სააკაშვილის რეჟიმმა და ამას მოყვა რუსეთის საპასუხო იერიში. ამას ხელი მოეწერი. ეს არის ანტისახელმწიფოებრივი აქტი, რაც განახორციელა სააკაშვილის რეჟიმმა. ნაცმოძრაობა მოეწერა ხელი. არა. ერთი წამი. საქართველოს არ დაუწყია ომი. არა. 2008 წელს სააკაშვილმა გააყალბა საპრეზიდენტო არჩევნები და ამის შემდეგ სააკაშვილის რეჟიმმა, არალეგიტიმურმა რეჟიმმა დაიწყო ომი აგვისტოში. აი ეს იყო რეალობა, რასაც ხელი მოაწერა თვითონ თქვენმა პარტიამ. ბატონო ირაკლი, ერთ-ერთი. იცი ანუ ყარამი